ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი თბილისის თავისუფალი უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი ქალბატონ თინა თინგაროსანიძე. ის ახლა ვაშინგტონში ჯონს ჰოპკინსის უნივერსიტეტის კარნეგის პროგრამის ერთ-ერთი მთავარი მკვლევარია. ქალბატონ თინა თინ, დიდი მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის. რა გავლენა აქვს სირიის ომს ჩრდილოეთ კავკასიაზე და სად ფიგურირებს ამ ყველაფერში საქართველო? მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. ჩემთვის პატივია ამერიკის საქართველოს ან ამერიკის ხმაში ყოფნა. არა მხოლოდ სირიის ომი, არაბული გაზაფხული ახმოს, ზოგადად ახლო აღმოსავლეთში შიშობენ და შიშიცოს ექსპერტებში, რომ გარკვეულწილად ეს იქნება კატალიზატორი, ასე რომ თქვა, წამახალისებელი ფაქტორი შელ კავკასიაში მოქმედი ორგანიზაციებისათვის. სირიის ომში დღეს მონაწილეობას იღებენ ისლამისტები მთელი მსოფლიოდან. ძალიან საინტერესოა აზერბაიჯანის მაგალითი, ამ შემთხვევაში საქართველოს ანუ ვისაუბრებ, თქვა, იქ მონაწილეობს 100-მდე ისლამისტი, ოღონდ ორივე მხარეს. ეს არის განსაკუთრებული, ანუ აზერბაიჯანის აქვს, ანუ როგორც შიიტური, ისე სუნიტური, ანუ მხარის მებრძოლები არიან. ევროპიდან არის ძალიან ბევრი ჩასული და როგორც ექსპერტები ფიქრობენ, უკან დაბრუნებული აი ეს ისლამისტები გარკვეულწილად, ანუ მიღებული ამ სამხედრო გამოცდილებას გამოიყენებენ საკუთარ ქვეყნებში საკუთარი მისნებისთვის. საქართველოს რაც შეეხება, ძალიან აი ბოლო პერიოდში იყო აქცენტი პანკისის ხეობაზე განსაკუთრებით და ჩეჩნური მხარე ამბობდა მაგალითად, რომ საქართველოდან ქისტები ადგილობრივი, ესე თქვა, იყვნენ წასულები სირიაში და ლიდერებიც კი გახდნენ ან დაჯგუფებების აი ამ ფორმირებების, რამდენადმე ბათილაშვილი რომ ეცქვათ მოკლული იქნა, ხო, ანუ ის მოკლეს, რაც მე ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად საქართველოს შეიძლება საფრთხე შეუქმნას რუსეთის მხრიდან. რატომ? და მე ძალიან ბევრი ექსპერტს ვესაუბრი ამის შესახებ, რომ იქნება თუ არა ეს გარკვეული ფაქტორი რუსეთისათვის, რომ თქვათ, მან ისევ თითი მიიშვირო საქართველოსკენ და თქვათ, რომ აი საქართველო აფინანსებს ან მხარს უჭერს ტერორისტებს, რომლებიც გადადიან საქართველოდან აი ამ სირიაში, თქვათ, იბრძვიან აი ამ ომში. ექსპერტები ამბობენ, რომ გარკვეული საფრთხე ამისი არსებობს და ამიტომ საქართველოს ხელისუფლება ძალიან ფრთხილად უნდა მოეკიდოს ანუ თავის პოლიტიკას შილო კავკასიაში, აი ამ სწორედ აი ამ საფრთხის გათვალისწინებით. რისი გაკეთება შეუძლია საქართველოს მთავრობას იმისთვის, რომ თავიდან აიწიოს ის საფრთხე, რაზეც თქვენ ახლა ისაუბრეთ? პირველად შეიძლება საქართველომ გააკეთოს, ანუ რაც მე აქვს ეს პერიოდი ამ პერიოდის განმავლობაში და ვესაუბრი ანუ ჩეჩნებს, სოჭის ოლიმპიური თამაშების დროს საქართველომ, ასე რომ ვთქვათ, პრობლემები შეუქმნა, ანუ არ შემოუშვა საქართველოს ტერიტორიაზე ჩეჩენი ანუ ადამიანები, რის გამოც ძალიან განაცხენებული იყო ანუ ეს ჩეჩნები, ასე რომ ვთქვათ, აქ ვისაც ვესაუბრი, ყველა ამბობდა, რომ საქართველომ რაღაც საზღვაო პოლიტიკა შეცვალა ჩეჩეთის მიმართ, ანუ დაიწყო დაბლოკვა, ასე რომ ვთქვათ, ჩეჩენი ადამიანების და არ უშვებს საზღვარზე. ქართულმა მხარემ განაცხადა ამის შესახებ, რომ ეს იყო გარკვეული ზომები მიღებული უსაფრთხოების, რომ თქვათ, აი ეს ოლიმპიური თამაშები ჩატარებულიყო უსაფრთხოდ და საქართველო არ ყოფილიყო დადანაშაულებული თითქოს წაქეზებაში. საქართველოს მე ვფიქრობ, ანუ ჩემი პირადი მოსაზრება, ალბათ ჭირდება გარკვეული პოლიტიკის გატარება და როგორ? ალბათ თვითონ პანკისის ხეობაში, არ მარტო პანკისის ხეობაში, მას ჭირდება სწორი პოლიტიკა, ანუ სწორი ანალიზი, ჯერ თავიდან თქვათ, რა მოხდა, რატო შეიქმნა პანკისის ხეობა ესეთი, როგორიც დღეს არის, რა მოძრაობებია ეს იქ, იმიტომ რომ მერაც მესმის საქართველოსდან ექსპერტების მხრიდან გარკვეული ვაჰაბიტური აი ეს რაღაც რადიკალური მოძრაობები შეინიშნება და გარკვეული ელემენტები ძალიან გააქტიურდნენ. აქვს თუ არა თქვენი აზრით რაიმე გავლენა უკრაინაში მიმდინარე მოვლენებს ჩრდილოეთ კავკასიაზე? ვერ გეტყვით არის თუ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღეს ამ ეტაპზე რუსეთი შეიძლება ითქვას, რომ გამარჯვებულია ჩრდილო კავკასიაში, ან მოახერხა, აღკვეთა, როგორც ცნობილია 240-იან ტერორისტი, ასე ვთქვათ, ანუ ჯმიტანილი დაკავებული ამ სოჭის ოლიმპიური თამაშების შემდეგ, ანუ ეს ძალიან ძალიან კარგად მოახერხეს ბორტინკომა, რომელმაც განაცხადა, რომ თანამშრომლობით, ანუ სხვა ქვეყნებთან ერთად, აი ამ ოლიმპიური თამაშების შედეგად, მომზადების ამ პერიოდში, მათ ძალიან კარგად გამოიყენეს აი ეს უსაფრთხოების და უშიშროების, ესე ვთქვათ, სამსახურები და მოახერხეს ლიკვიდირება ამ ადამიანების. თუმცა ტერორიზმის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა მასთან ბრძოლის ის არის, ვთქვათ, ადამიანების მოკვლა, ლიდერების მოკვლა, ეს არის ნიშნავს, რომ პრობლემა არის დასრულებული. დღეს ყავთ ახალი ლიდერი კავკასიის ამიროს. ეს არის არა ჩეჩენი და ეს არის პირველი შემთხვევა, როცა არის წარმოშობით არა ჩეჩენი, ის არის დაღესტნიდან და ის ასევე არ არის სამხედრო, ანუ მებრძოლი, ის არის რელიგიური პირი. ასე რომ ის მან განაცხადა, რომ ის აპირებს ჯიჰადის ახალ ეტაპზე გადასვლას, ოღონდ ეს არ იქნება ბრძოლა მხოლოდ ტყეში, შეიარაღებს იდეოლოგიური ბრძოლა. ასე რომ უკრაინის შემდეგ, ანუ ზუსტად ანუ რა კავშირი იქნება და როგორ მოხდება, იქ ვთქვათ, უკრაინაში არსებობენ ყირიმელი თათრები, ანუ
დაიწყეს, ხო, რომლებიც ასევე არიან მუსლიმები. თუმცა თქვენ პრობლემა ასევე გადასახლებულები ყო, როგორც ჩეჩნები თავის დროზე, ხო? ასე რომ თქვა, ეს ყირიმელი თათრების პოზიცია როგორი იქნება და ისინი თქვა, დაიწყებენ თუ არა გარკვეულ კონტაქტების ძიებას ჩრდილოკავკასიელ ან მუსლიმებთან, ამაზე თქვა, ლაპარაკი შეიძლება ნადრევია, მაგრამ თეორიის დონეზე, ანუ ვარაუდის დონეზე შეიძლება ითქვას, რომ მსგავსი პრობლემა რა თქმა უნდა რუსეთს ექნება.